დღევანდელი სამართალდაცვო სისტემა არ არის იმ სიმაღლეზე, რომ გაუმკლავდეს იმ კრიმინალების წყებას, რომელიც გამოვა, გინდა თქვათ აი მის შემცირებით, რა ქვია, ვადის შემცირებით და ასე შემდეგ. მომდევნო 2-3 თვის განმავლობაში კიდევ დამატებით 3000 ადამიანი გამოვა. და დღეს რო გამოდის ღარიბაშვილი და საუბრობს, რომ თურმე დისკრედიტაცია გვინდა ჩვენ პოლიციის, სამარცხვინო ხო ყველაფერი შეიძლება თქვა? Და ხა მერაბიშვილს დააბრალო პოლიციის დისკრედიტაცია და ღარიბაშვილს პოლიციის მუნდურის დაცვა, ნუ ეს უკვე აბსურდის თეატრიც აღარ. ეს უკვე სამარცხვინო. Და თუ მას გუცხელად უნდა პოლიციის მუნდირის დაცვა და თუ მას უნდა პოლიციის ღირსების დაცვა, მაშინ პოლიცია ამ ორთვეში არ უნდა აკეთებდეს იმდენ სიცულელეს, რამდენიც შეიძლება 9 და 20 წლის განმავლობაში არ გაუკეთებია. ანუ და გოჩიაშვილის დაკითხვაზე დღეს მშობელთან ერთად იყო. ჯერset პრობლემები იყო ძმასთან დაკავშირებით, რომელიც არასრულწლოვანი არ არის და მასთან დაკავშირებით იყო პრობლემები და სამწუხაროდ ეხა ეს იმიტომ რომ ცნობადი ადამიანია გამჟღავნდა და რეზონანსი აქვს, უამრავი ინფორმაცია მოდის, რომ პოლიციის განყოფილებებში იქცევიან საზიზღრად. იმიტომ რომ სამწუხაროდ ამ ხალხმა ვინც მოიყვანეს, არ იციან მუშაობა სხვანაირად. Da ეს ცუდისმეც არაფერს არ მოუტანს ჩვენს ქვეყანას. Da ამას მე გულის ტკივილით ვამბობ. Amas მერაბიშვილიც გულის ტკივილით ამბობდა. Imitor martsa sirtsqvelia khalkma merabishuls daavalo, daavralo politsiis diskreditatsia da gharebashvili tsavdes politsias. Ezo meliaros sakatmis daraja daaqeno daakhlobit magazinshi.